ჩვენ გლდანში უკვე შევარჩიეთ ტერიტორია. უკვე 2013 წლის ბიუჯეტში, რომელიც კორექტირება სწორედ ამ დღეებში მოხდება, გათვალისწინებულია სარემონტო სამუშაოები. ვმუშაობთ ასევე რამდენიმე საერთაშორისო ორგანიზაციასთან და მათი თხოვნაც იყო, რომ ტერიტორიის გამოძებნა და როგორც გითხარით, ეს უკვე მოგვარებულია. დროებით, სანამ სარემონტო სამუშაოები დასრულდება, მანამდე უკვე იმ ტერიტორიაზე რამდენიმე ესე ვთქვათ ვაგონის ტიპის დროებით თავშესაფრის მოწყობას ვაპირებთ, რომ ამ ზამთარში პრობლემები მინიმუმზე იყოს დასული და უკვე რამდენიმე თვეში, როცა სარემონტო სამუშაოები დასრულდება, ჩვენ გვექნება უკვე ესეთი საერთაშორისო სტანდარტის შეიძლება ცოტა ხმამაღალი ნათქვამია, მაგრამ იმ სტანდარტი ამასაც ძალიან თავის სპეციფიური ორგანიზაციული სამუშაო ჭირდება, მარტო რემონტი არ ეყოფა, უფრო მერე მუშაობა იქ, იმიტომ რომ სოციალიზაციას მოიცავს, ფსიქოლოგის მუშაობა, ძალიან ბევრი კომპონენტებისგან შედგება, ეს არ არის მხოლოდ თავშესაფარი, სადაც ადამიანი მივა და დაიძინებს. ამიტომ ჩვენ გვინდა რომ მართლაც აი ამ სტანდარტებით გავაკეთოთ და სულ უკვე მალე ჩვენ უკვე სრულფასოვანი თავშესაფარი გვექნება.